Răsurt Caleps. Ես ამობით ლაპარაკობთ და უჩვენებთ საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი საზოგადოებრივი რადიო 1-ის ეთერში ტალღა FM 102.4 ჩვენი ყურება საზოგადოებრივი მაუწყებელი რადიო 1G ჩვენთან კონტაქტი 240 91 92 240 90 92 92. მე სამობით ჩემს აღმოსავლეთ ევროპაში ყველაზე სიმპათიურ თანაწამყვანს როგორ გამარჯობა მე დაგეხმარებ დღეს გადაცემის აყვანაში. დამეხმარე, რაც შეიძლება მარტო გაბიჭი. მოკლედ, ჩვენ მთელი კვირის მანძილზე ხუმრობა რომ იქით იყოს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი გადაცემა არის ქალებზე და სახელით ასე ქვია რასურთ ქალებს, გადავწყვეტეთ რომ მთელი კვირა რატომღაც მიუძღვნათ ადამიანების განათლებას, დავიწყეთ კვირეული გამოგვივიდა. კი, განათლების კვირეული გამოგვივიდა, რასაც საერთოდ არ ვნანობ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ყველა პრობლემის სათავე დგას არასწორ განათლებაში და ყველა პრობლემის გადაჭრა შეიძლება სწორი მიდგომით განათლების საკითხებისადმი. ესე იგი, ბავშვობაში, როდესაც განათლებას ვიღებდი, მეგონა რომ ეს პროცესი იყო დასრულებადი, ოდესმე მაინც დასრულდებოდა, მაგრამ ზუსტად გულში ვფიქრობდი, რომ რაღაც ბევრი პასუხისმგებლობებია ცხოვრებაში და რამდენიმე, ну, თქვათ, სხვა სამსახურში როდესაც მივდივარ და რაღაცებს ვაკეთებ, ხო, აი რაღაც გარდა ვთქვათ ჟურნალისტიკის, ახო რაღაც სცენარით ვარ და მთელი ცხოვრება რაღაცას ვსწავლობ. მივხვდი რომ სწავლა არ მთავრდება, კენწერო არ ჩანს. არ არის, ხო, სად გატკბილდების ვერ გავიგე. შეიძლება გატკბილდა რაღაცა მომენტებში, მაგრამ ნუ კენწერომდე არ ავსულვარ და პრინციპში არც მაინტერესებს კენწერო. კენწერო ალბათ მაშინ იქნება, როდესაც შვილიშვილებთან ერთად ბუხართან ვიჯდები და ვილაპარაკებ რომ შვილო დაელოდეთ კენწეროს და ძალიან ძალიან დიდხანს მოგიწევთ ლოდინი. და ახო დასკვნა. ხო, მაგრამ ის როგორ უნდა უთხრა რომ კენწეროში გატკბილდებით ეს კენწერო არ არის, ალბათ დაუმალოთ ჯობია ჯერჯერ. ხო, კენწეროს შესახებ ჯობია ინფორმაცია დავმალოთ. სამწუხაროდ მიხვდებიან რომ პირიქით კარგია რომ კენწერო არ არის. კი, კი, ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან ვითარდები სწავლით, ხო? და ზუსტად ასე ქვია პროექტს. კი, ეს პროექტი არის პროექტი, რომელზეც ჩვენს გადაცემაში ერთხელ უკვე ვისაუბრეთ, ყავდნენ სტუმრები. საკმაოდ ისეთ გამოხმაურებას ჰქონდა. დიდი მადლობა თქვენ ყველას, ვინც გვისმენთ და გვირეკავთ ხოლმე. ეს არის პროექტი, რომელიც ევროკავშირისა და გერმანიის ეკონომიკური თანამშრომლობის განვითარების სამინისტროს დაფინანსებულია. ზრდასრულთა განათლების ცენტრები საქართველოში 2006 წელს დაარსდა, იქიდან მოყოლებული ზრდასრულთა ასაკობრივი ჯგუფებიდან ადამიანები პირდაპირ პრესრელიზიდან რომ წავიკითხო პროფესიულ გამოცდილებასთან ერთად, რომლებსაც აქვთ სურვილი აიმაღლონ კვალიფიკაცია და ეფლონ ახალ პროფესიაში, რომით ბაზარზე მათი სოციალიზაცია მოხდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხათლიან პრესრელიზს აღარ წავიკითხო, იმიტომ რომ დეტალებზე ჩვენ სტუმრებთან მოვისაუბროთ. კი, და აუცილებლად მინდა სათაურზე გავამახვილო ყურადღება, სწავლა მთელი სიცოცხლის მანძილზე, იმიტომ დავიწყე ამ ხელის შესავალი. ეს ერთი და მეორეც ძალიან სასიამოვნოა იმის გაცნობიერება და წარმოდგენა, როცა პრესრელიზს ვკითხულობდი, რომ ყველაფერი არ ხდება დედაქალაქში, რატომღაც ხარავი შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ რატომღაც ყველაფერი კარგი რაც ხდება თავმოყრილია დედაქალაქში და ძალიან მწუხარ რომ ბევრ არასამთავრობო ორგანიზაციას იგივე ჩვენც ცოტა გვავიწყდება და მივიწყებულია რეგიონები, სადაც ბევრად უფრო მეტი დახმარება და ხელისწაკვრა ჭირდება და ყურადღება ვიდრე დედაქალაქში, სადაც ისედაც არის რაღაცა კომუნიკაციის საშუალება. დიახ, ეს ყველაფერი არის ახალციხეში, ახალქალაქში, დაბა ჯვარში, სენაკში, ქედაში, ჩოხატაურში, ლაგოდეხში, ლელიანში, კოდაში და აი 10 ნოემბერს ქალაქ ამბროლაურში მეათე საგანმანათლებლო ცენტრი გაიხსნა და შეემატა და მე რაჭველებს მაინც დაუგვიანებს. რაჭველებს მოგვიანებით, მაგრამ რაჭველებს მოგვიან, შეიძლება იყო გახსნილი, მაგრამ პირველად მივიღე გვიან. მოგერთ ახლა უკვე დროა წარმოადგინოთ ჩვენი სტუმრები და აი ამ ცენტრებიდან, ზრდასრულთა განათლების ცენტრებიდან ჩვენ სატელეფონო ჩართვები გვექნება, მაგრამ სტუდიაში ცხადია არიან ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერზე ისაუბრებენ
აბრებენ ერთ-ერთ მათგანს დავით ჯიქია სახალხო უნივერსიტეტთა გერმანული ასოციაციის საერთაშორისო თანამშრომლობის ინსტიტუტის საქართველოს ოფისის პროექტის კოორდინატორს. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო განსაკუთრებით, იმიტომ რომ შემოვედით გაირკვა რომ სიცხიანი მოვიდა ჩვენთან სასაუბრო. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. მე 13 წელი სიცხე იმხელა რეგალია გაქვთ წლების დამოვიკითხე ორგანიზაციის რეგალია პატარა. და ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ლიკა კაციტა მაპატიეთ ლალი სანთელაძეს სახელმწიფო უნივერსიტეტის სახალხო უნივერსიტეტთა გერმანული ასოციაციის საერთაშორისო თანამშრომლობის ინსტიტუტის საქართველოს ოფისის დირექტორი. და კიდევ ერთი სტუმარი ყოველდა რომ ის გვარით მეშემეშა, მაგრამ ასევე ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ მოვიდა და მოსულებ გამოჯანმრთელებას ქალბატონ ლალი მოგესალმებით და დავიწყოთ იმით რომ გადასარევ საქმეს აკეთებთ და საიდან წამოვიდა ესეთი იდეა განათლებაზე? მიუხედავად იმისა, ბევრს ლაპარაკობთ, ცოტას ვაკეთებთ. გამწუხაროთ. იდეა საიდან გაჩნდა? მე მაშინ მოყვები ჩვენი ორგანიზაციის ისტორიას, რომ გასაგები იყო საიდან წამოვიდა ეს იდეა. ეს არის გერმანული ორგანიზაცია, აი ესეთი გრძელი სახელწოდებით, რომელიც საქართველოში არის ცნობილი თავისი მოკლე აბრევიატურით უფრო DVV International. DVV International არის ორგანიზაცია, რომელიც მუშაობს მსოფლიოს 30 ქვეყანაში და ფინანსდება გერმანიის მთავრობის მიერ, მათ შორის საქართველოში 2002 წლიდან. მომავალ წელს უკვე 15 წელი შეგვისრულდება, 15 წელია მუშაობთ საქართველოში. გერმანიის საგანმანათლებლო სივრცეს ვინც იცნობს კარგად, იცის რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს ეგრეთ წოდებულ სახალხო უნივერსიტეტებს გერმანიაში. ეს არის ის ინსტიტუციები, საგანმანათლებლო სივრცეები, სადაც ადამიანებს ყველა ასაკის ადამიანებს შეუძლია მიიღონ საგანმანათლებლო სერვისები ძალიან ბევრი მიმართულებით. ეს არის არაფორმალური განათლების კერები, ესე ვთქვათ, გერმანიაში, სადაც ადამიანებს ფორმალური განათლების მიღმა შეუძლია მიიღონ განათლება და აქვთ შესაძლებლობა განვითარების შესაძლებლობა მთელი სიცოცხლის მანძილზე. პირველად და რადგან ჩვენ გერმანული ორგანიზაცია ვართ, ვიცოდით ეს პრაქტიკა გერმანიაში. პირველი ცენტრები, როგორც თქვენ ძანეთ, 2006 წელს დაარსდა საქართველოში და ეს იყო ორი ცენტრი სამცხე-ჯავახეთში, ახალციხეში და ახალქალაქში. ეს იყო საპილოტე პროექტი, როდესაც ჩვენ გვინდოდა მოგვესინჯა, აბა როგორ იმუშავებს ახალხო უნივერსიტეტების იდეა საქართველოში. რა თქმა უნდა, მოხდა ამ მოდელის და ამ იდეის აპრობირება და მისი მისადაგება საქართველოს საჭიროებებზე და მოთხოვნილებებზე და ძალიან მალე დავინახეთ, რომ ძალიან კარგად მუშაობს. მუშაობს ძალიან კარგად იმიტომ, რომ როგორც თქვენ ძანეთ, ისევ სამწუხაროდ ქვეყანაში ადამიანებს არ აქვთ მუდმივი განვითარების და მუდმივი განათლების შესაძლებლობები. სტერიოტიპი არსებობს ისეთი, რომ განათლება იწყება საბავშვო ბაღში, შემდეგ სკოლაში, შემდეგ უნივერსიტეტში ან პროფესიონალ კოლეჯში და ამით მთავრდება. Ну, мастерის დონე მაქსიმუმი. ეს არის მაქსიმუმი. დიახ, ეს არის მაქსიმუმი და შემდეგ ზოგი ადამიანი მასაც კი ფიქრობს, რომ სირცხვე რა დრო სწავლა ჩემს ასაკში, რომ რაღაც გარკვეული ასაკიდან ადამიანმა ფოლდ უნდა იმუშაოს და რაღაცა ვთქვათ შექმნას და მისი სწავლა განათლება შემოიფარგლება მაქსიმუმ შეიძლება, აი 30 წლამდე მისაღებია. შემდეგ უკვე და ჩვენ ვეცადეთ ამ ჩვენი მოდელის, ამ ჩვენი კონცეფციის გადმოტანით საქართველოს, გერმანული კონცეფციის გადმოტანით საქართველოში, ვცდილობთ რომ შევცვალოთ ეს მენტალიტეტი და ვაჩვენოთ ადამიანს, რომ ამ პირობებში, როდესაც ბაზრის მოთხოვნილებებს ის სწრაფად იცვლება, როდესაც შენი ადგილის პოვნა სიცოცხლის მანძილზე რამდენიმეჯერ არის ხოლმე საჭირო. აი ამ შემთხვევაში ცენტრები, სახალხო უნივერსიტეტები გერმანიის სივრცეში და ჩვენთან სტასულთა განათლების ცენტრები ძალიან კარგად მუშაობენ. და უკვე შემდეგ ეს პროექტი აღარ იყო საპილოტე, ჩვენ დავიწყეთ განვითარება ამ იდეის საქართველოში და როგორც თქვენ თქვით, 10 ნოემბერს გავხსენით საქართველოს უკვე მე-10 სტასულთა განათლების ცენტრი, სადაც ადამიანებს ხოცი ყველაზე პატარა ჩვენი ბენეფიციარი არის 5 წლის და ყველაზე ხანში შესული 94 წლის. ეს ადათა ეს არ არის ერთი ადამიანი, ანუ
ბევრნი არიან, სადაც ისინი ღებულობენ საგამძლებლო სერვისებს სამი ძირითადი მიმართულებით. პირველი არის პროფესიული განათლება და აქ ადამიანები ან ახალ პროფესიას ეუფლებიან, ან საკუთარ პროფესიაში უფრო ვითარდებიან და ახალ ცოდნას და გამოცდილებას ღებულობენ. ეს არის პიროვნების განვითარების სპექტრი, სადაც ადამიანები სწავლობენ კომპიუტერს, ენებს, ბუღალტერიას, მცირე ბიზნესს, აგრევე სწავლობენ იმას, თუ როგორ წარმოადგინონ საკუთარი თავი, როდესაც ეძებენ სამსახურს, ინტერვიუს დროს, როგორ მოხიბლონ დამქირავებელი, როგორ გაყიდონ თავი. უხეში სიტყვა, მაგრამ კი. თითქმის ყველგან არის უფასო, მაგრამ უფასო რაღაც გარკვეულ ეტაპამდე. იცით, როგორ ჩვენ ვთვლით, რომ იმისათვის, რომ მოტივაცია გავზარდო ჩვენი ბენეფიციარები, რაღაცა სიმბოლური და ნამდვილად სიმბოლურია ხუთიდან ათლარამდე, რაც მოგეხსენებათ, არ არის. მაგრამ მაინც რძდის მოტივაციას, იმით რომ პასუხისგებლობას იღებენ, როდესაც რაღაც არის აბსოლუტურად უფასო, ადამიანს უფრო ადვილია რაღაც ეტაპზე მიატოვოს, აღარ იაროს, არ მოითხოვოს სათანადო ხარისხი და დონე. მაგრამ როდესაც ამას ჩადებული აქვს, თუნდაც მცირე თანხა, ადამიანები ცდილობენ, რომ ნუ თანხის ოდენობიდან გამომდინარე, მხოლოდ და მხოლოდ ამ მიზნით არის ეს თანხა გადასახადი, როგორც ვთქვი, ეს არ არის შემოსავლი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძირითადად ყველაფერი ფინანსდება ჩვენს მიერ, ანუ გერმანიის მთავრობის მიერ, და ეს არის მათი, ასე ვთქვათ, ну, აუცილებელი შესაძა იმისთვის, რომ мотиваცია გაიზარდოს და მათი ჩართულობა. მე მინდა თქვენ გკითხოთ ამ ადამიანების ერთი ხრივ ნამდვილად ყოველას უნდა განათლება, მაგრამ როდესაც ლაპარაკია რეგიონებზე, მე ხედავ ახალ ციხეში, ახალ ქალაქში, ჯვარში, ჩოხატაურში, კოდაში და ასე შემდეგ. იცით, ადამიანი, რომელიც ხან თოხთან არის, ხან რაღაცა იქ ოჯახური პრობლემები აქვს, თან საკმაოდ მძიმე ცხოვრებით ცხოვრობენ, ძალიან ძნელია დაარწმუნო, რომ იცით, წამოდი სახალხო უნივერსიტეტში, დაკარგე, ვთქვათ, 3 ან 4 საათი რაღაცის შესწავლაში და მე ეგება ცხოვრებაში გაგიმართოს. აი ამ კუთხით როგორ ხდება ადამიანებთან მუშაობა და მათი დარწმუნება ჯერ თავიდან დავიწყოთ, საკმაოდ რთული არის ყოფილი შემთხვევები, როდესაც ჩვენ დაგვიწყენ მუშაობა, ცოტა ისეთი ნიჰილისტური დამოკიდებულება არის ამ წამოწყების მიმართ, მაგრამ როდესაც ვთქვათ, რამდენიმე ასე ვთქვათ, ადგილზე არსებული აქტიური ადამიანი არის ჩართული ამ პროცესში და ისინი აჩვენებენ რაღაცა შედეგს, მე უბრალოდ იზრდება იმ ადამიანების რაოდენობა, რომელიც დაინტერესებულები არიან მიიღონ მსგავსი ტიპის მომსახურება, როგორც მიიღეს ვთქვათ იმ პირველმა რამდენიმე ასე ვთქვათ პირველმა მიერცხალმა, რომელიც მოვიდა ჩვენთან. მაგრამ აქ მარტო ის არ არის, რომ ვიღაცას თოხი აქვს და რაღაცა არც არის. უბრალოდ იმისათვის, რომ უბრალოდ თავისი საწარმო, თუნდაც სოფლის მეურნეობის მიმართულებით ან მცირე ბიზნესის მიმართულებით, თუნდაც მათ გააუმჯობესონ საკუთარი წარმოება, მათ ჭირდება დამატებითი ცოდნის მიღება და ეს არ არის, რომ ვთქვათ, ჩვენ რაღაც მზა საგანმანათლებლო აქტივობებით შევდივართ. არა, პირიქით, ჩვენ ვატარებთ ჯერ პირველად გამოკვლევას, თუ რა არის ადგილზე მოთხოვნადი და სწორედ ადგილზე არსებული მოთხოვნების შესაბამისად ვადგენთ იმ საგანმანათლებლო სერვისებს, რომელსაც მე ვთავაზობთ. სწორედ ეს იწვევს დაინტერესებას, იმიტომ რომ მათ იციან, რომ მათ თემში კონკრეტული მიმართულებები არის მათთვის მნიშვნელოვანი და ამ მიმართულებების შეთავაზება იწვევს მათ დაინტერესებას და მათ მოსვლას მე უკვე საგამართლებლო სივრცეში, ჩვენ საგამართლებლო სივრცეში და ჩვენი ცენტრები არა მხოლოდ საგამართლებლო აქტივობებით არიან დაკავებულები, ჩვენ თავაზობთ მრავალი სახის სხვადასხვა მომსახურებას და სხვადასხვა მიმართულება, კულტურული, სპორტული, ახალგაზრდული და ასე შემდეგ, რომელიც ამრავალფეროვნებს ყოველდღიურობას იმ თემებისა, სადაც ჩვენი ცენტრები საქმიანობენ. ზოგიერთი ჩვენი ცენტრი აღჭურვილი არის ველოსიპედებით, კარვებით, ზურგჩანთებით, რომელიც აძლევს სხვადასხვა აქტივ ახალგაზრდებს და არა მარტო ახალგაზრდებს დაგეგმონ სხვადასხვა აქტივობა, გავიდნენ თემს გარეთ, დაგეგმონ ღონისძიებები. არის აქტიურ მოქალაქეთა კლუბები, რომლებიც იკრიბებიან, რომელიც გარკვეულ საკითხებს წამოჭრიან ხოლმე და ჩვენი ასე ვთქვათ, აი ამ ცენტრის თანამშრომლები ეხმარებიან, რომ მუნიციპალიტეტთან ნაწარმოონ გარკვეული ტიპის ურთიერთობები და დააყენონ და წამოჭრიან რაღაცა საკითხები. ანუ რო დაუბრუნდეთ თქვენ კითხვას,
თავიდანვე იქიდან გამომდინარე რომ ეს არ არის თბილისიდან ნაკარნახევი საგანმანათლებლო აქტივობები და არამედ არის ადგილზე მოძიებული კვლევის შედეგად წარმოშობილი საჭიროებები თავიდანვე იწვევს ამ ადგილზე მცხოვრები ადამიანების ინტერესს და შესაბამისად არ აგვაქვს თქვა ესეთი პრობლემა ამ ხალხის დაინტერესების და მოზიდვის. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ ერთ რამეს, რომ როდესაც მიდის სარემონტო სამუშაოები, ჩვენ როგორც წესი ვიყენებთ შემდეგი სახის მიდგომას, ჩვენ თავაზობთ მუნიციპალიტეტს, რომ მან შემოგთავაზოთ ის ფართი, რომელსაც რომლის თქვათ, ასე ვთქვათ, გარემონტება მას სჭირდება, ან მას უნდა, იმიტომ რომ ეს მისი ინტერესი არის, ვთქვათ, მის ბალანზე არსებული რაღაც ვთქვათ, მიტოვებული შენობა, რომელიც ხშირ შემთხვევაში არის აბსოლუტურად კატასტროფულ მდგომარეობაში, სახურავი არ აქვს, შეიძლება იატაკი იყოს აყრილი, კედლები არ არის, ფანჯრებზე დემებზე არ არის საუბარი. მათი ინტერესია, რომ რაღაცა გააცოცხონ, რაღაცა უძრავი ქონება, რაც მუნიციპალურ საკუთრებაშია, ჩვენი ინტერესია, რომ აი ამ საკუთრების მეშვეობით აი ამ ცივცის გაცოცხლების მეშვეობით ჩვენ მერე შევთავაზოთ საგამართლო აქტივობები. ეს ორმხრივი კონტაქტი ხდება მუნიციპალიტეტთან, მაგრამ როდესაც მიდის სარემონტო სამუშაოები, ჩვენ ვცდილობთ, რომ თემი ჩავდოთ ამ პროცესში, ან თემი იყოს მონაწილე. შეიძლება იყოს ელემენტარულად თქვათ ნაგვის გატანა, ან სად რაღაცა თქვათ რაღაცის გასუფთავება, ანუ თემა თავიდანვე რომ განიცადოს საკუთრების განცდა, რომ გაუჩნდეს, უფრო საკუთრების განცდა, რომ გაუჩნდეს ამ ცენტრების და ამ სივრცეების მიმართ, აი სადღაც მე თქვათ კედელი შეუღები. იქ გადაწყვეტილება მივიღე, თქვათ, ის ოთახი რაფერის უნდა იყოს, ან აი ამისთანა დეტალებში ვცდილობთ, რომ თავიდანვე ჩავრთოთ ადგილზე მცხოვრები ადამიანები და განსაკუთრებით ეს ადვილი არის იქ, სადაც არის პატარა თემები, იმიტომ რომ პატარა თემში ხმა ადვილად ვრცელდება, ყველა ერთმანეთს იცნობს და ძალიან ხშირ შემთხვევაში საკმაოდ დიდი მხარდაჭერით სარგებლობს. ეს წინარე ეტაპი, სანამ თქვათ უშუალოდ საგანმანათლებლო აქტივობებს დავიწყებთ და ეს მერე ხელს გვიწყობს იმაში, რომ უკვე როდესაც დავიწყებთ, თქვა, ჩვენს უკვე თქვა შინაარსობრივ აქტივობებს, იქ არ იყოს თქვა კითხვის ნიშნები და უფრო მარტივად მოვიზიდოთ ეს ადამიანები, რომლებიც არის თქვა ჩვენი ცენტრების აუდიტორია. მე მოდი ჩვენი მსმენელი უკვე ხაზზეა, მაგრამ ჩვენი ინტერაქტივიც გამოაცხადოთ და გამხსნათ, ასე ვთქვათ, ჩვენი საუბრის პარალელურად. ჩვენი ტელეფონის ნომრებია 240-91-92, 240-91-92. მე მახსოვს ერთხელ ერთი ჩემი მეგობარი მეუბნებოდა, ინგლისელი მეგობარი იყო, რატომ ამ ინგლისელს მათ დამოკიდებულებს რაღაც საუბრეთ პროფესიებზე და თავის ძმაზე თქვა, რომ 57 წლის არის, რომ გონი უკვე და რაღაც რა პროფესიის არის, რაღაც მკითხა, დაფიქრდა ერთ წამი და იცი რა, რაღაც ისე აიწყო მის ცხოვრებაო, რომ სამჯერ თუ ოთხჯერ შეიცვალა უკვე პროფესიაო და ცუდა ბუნებრივად უყურებს ამას და მეცო პრინციპში, იმიტომ რომ ორი აზრი იყოფა ხოლმე, რომ ერთი თვლიან, რომ ერთ პროფესიას თავიდან ბოლომდე კარიერის აწყობის მიზნით უნდა გაყვე, მეორე კიდევ ის არის, რომ თვითონა წამობდა, რომ ადამიანი ერთხელ ცხოვრობდა, თუ მოგწყინდა რა თქმა უნდა შეახლა თავი, შეიძლება პროფესია სამჯერ ოთხჯერად შეიცვალა, ისწავლა, გადავიდა სხვა პროფესიაში, დაიწყო მუშაობა. ძალიან ბუნებრივიაო, ჩვეულებრივი ადამიანური მიდგომა არის ამაში. მე მინდა ჩვენ მსმენელსაც ვკითხო. მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობით, დაწუნებო და ხარბაწონებო. გამარჯობა. თქვენ თუმა ხარბაწონთან ესეც შეკითხვა მაქვს. აი გერმანიაში უნივერსიტეტს დაანთავე მაგისტრატურას ეძებათ მაგისტრი წოდება და რა ხენს თუ შეგეძლოთ ამეხსნას. მაგობთ. საქართველოსიც ვსაუბრობთ ამაზე. არა, არა, საქართველოსიც არის მაგისტრი, მე აგიხსნით. საქართველოსიც არის, როდესაც ადამიანი ეხლა უკვე თქვა, აი თქვენი უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ და კიდევ უფრო შემდეგ გაიყო 4-წლიანი სწავლება გულისხმობს ბაკალავრის პროგრამას, ანუ ადამიანი რჩება პირველ ეტაპს თავისი სწავლისა, მაგისტრი დაახლოებით არის ის, რასაც თქვენ დროს ალბათ საკანდიდატო დისერტაციის დონეს ასპირანტ და ახლობით ეგ არის მაგისტრი. მეორე მსმენელი, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. სამი რამ მინდა. პირველ რიგში მინდა ქალბატონი იას წელიძეს მიულოცო დაბადების დღეს. დიდი მადლობა. ბრძენს უწოდებენ და ძალიან სასიამოვნოა და ამჟღავნებს კიდევაც ამას და მინდა ვუსურვო, რომ სიცოცხლის ბოლომდე ქონოდეს თავისი საყვარელი საქმის კეთების საშუალება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა. მეორე მინდა მაპატიეთ და გუშინდელ ჩემს გამოსვლას გამოვეხმაურო გრამ ეკაზე, იმიტომ რომ არასწორად გავაჟღერე ჩემივე აზრი. თქვი რომ უარყოფის უარყოფა არ მიმაჩნია და
ორი წინადადება დაგისახელეთ რეზინის ხელთათმანებიდან აღებული თითის ანაბეჭდი არც ერთი ცოლის ანაბეჭდი დაემთხვა და გითხარით რომ ვაიმე ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ იქნებ თემის გარშემო უკაცრავად რა მთელი ღამე არ მიძინია ენას დედა ენას ბოდიშებს ვუკვდით არა უშავ ჩვენ გაფა ჩვენ გაგიგეთ და მე ამ საკითხზე ჩვენ სტუმრებთანაც მაგის რა ქვია შეკითხვა ხო და მაშინ თქვი რომ გაგრძელება სიტყვას მეკითხე არა და მე ვფიქრობ რომ არ დაემთხვა უნდა იყოს რადგან ქვემდებარის უარყოფას გასაგებია და ეს მეორე და მესამე ჩვენი სტუმრების გამოსვლა ძალიან მასიამოვნა თუ ეს იქნება საქართველოსი დანერგილი და მithumetes თბილისში რაიონების მეხედვით და მე ნადალადებში ვცხოვრობ და არ ვიცი აქვს თუ არა ასეთი ცენტრი განსაკუთრებით მეორე ხაზი მომეწონა რადგან პირველი ხაზი მე როდესაც პენსიონერი ხდები ადამიანი იქ რაც არ უნდა ხელობა აითვისო და დაუშვათ პროფესია არავინ არ მიიღებს სამუშაოდ მაგრამ მეორე განვითარება და აი ინგლისური კომპიუტერი ის რაც გჭირდება ხომ ძალიან კარგია მაგრამ თუ ეს იქნა ისეთ ფასიანი კითხვის რომ 5 და 10 ლარიღებს მაგრამ შეიძლება ლიტერატურის შეძენაღის ისე ძვირი რომ ვერ შევწუდეთ და თუ ეს იქნება მართლაც უფასო და მართლაც 5 და 10 ლარში ჩაეტევა სიამოვნებით მივიღებდით მონაწილეობას მხოლოდ ამისთვის დაკავშირების საშუალება უნდა გქონდეს თქვენთან და ტელეფონის ნომერი ან მისამართი რომ უფრო ზუსტად ტელეფონის ნომერი იმიტომ რომ სხვა ბევრი საკითხებიც და ის არის კი ბატონო კითხავთ აუ ძალიან დიდი მადლობა თქვენ ხართ ერთ-ერთი ყველაზე ინტერესიანი ადამიანი და მიზანსტრაფული რომელსაც მე ესე არა ვიზუალურად მაგრამ ვირტუალურად მაინც ვიცნობ ძალიან დიდი მადლობა არის დავდოთ გრამატიკაზე ძალიან სწორად თქვით ყველაფერი ნუ პატარა შეხება ერთი ზოგადი კითხვაც მაქვს ინტერაქტივისთვის იმის მიღმა რა პროფესიაც და რაცობნაც გაგაჩნიათ აი ნებისმიერ ასაკში ვინც გვისმენთ დღეს შეგიძლიათ დაგვირეკოთ და გვითხრათ აი უცბად რა გახსენდებათ დიდი სიამოვნებით რა საქმეს და რა პროფესიას დამატებით შეიძლება და ისწავლეთ ეს რა გაინტერესებს აი მე მაინტერესებს დიპლომის ხოთ ქართველები უ დიპლომატ არაფერი არ გვინდა ჩვენ კი დოკუმენტი კომენტარი კითხვაზე რომელიც იყო აი ქაბატონმა ბძანა რომ პენსიონერ საპენსიო ასაკში ძართულია რაღაც აი თვითონ არა უბრალოდ მე გამოიყენო ეს ცოტა მინდა გითხრათ რომ წელს ჩვენ დავამთავრეთ დიდი პროექტი რომელსაც ერქვა აქტიური ცხოვრებისთვის რომლის ბენეფიციარები იყვნენ ადამიანები 60 წელს გადაცილებაზე 60 წელი და ზები და აი ზუსტად ამ პროექტის ფარგლებში 5000-მა პენსიონერმა მიიღო მონაწილეობა ჩვენ საგანმანათლებლო კურსებში და მათი დარწმუნება იყო მართლა ძალიან რთული. ეს იყვნენ ადამიანები, რომელსაც ეშინოდათ კომპიუტერის, თქვათ, ფიქრობდნენ რაში უნდა გამომადგეს, ან რატო უნდა შევისწავლოს ეს თუ ის პროფესია. და დაიწყეს ძალიან აქტიური ადამიანებით, მე ამ აქტიურ ადამიანებმა ჩართეს უამრავი ადამიანები თემებიდან. და სულ როგორც გითხარით, აი ეს დიდი რაოდენობა ჩაერთო საბოლოოდ. და ძალიან ბევრმა გამოიყენა. იმედი ადამიანები, რომელსაც მთელი ოჯახი გახიზნული ასე თქვა სხვადასხვა ქვეყნებში და მათთან კონტაქტი არ ქონდა, აითვისეს ჩვენმა ხანდაზმულებმა კომპიუტერი და ძალიან თამამად ესაუბრებიან ახლა Skype-ით, ისე რომ არავისი დახმარება არ ჭირდებათ. მოიძიეს უამრავი ინფორმაცია, რეცეპტები, რაღაც ინფორმაცია ჯამთელობაზე, მეცნიერებას, ყველაფერი რაც აინტერესებს, იციან როგორ მოიძიან ეს ყველაფერი კომპიუტერში. ზოგიერთი დასაკვდა კიდევაც მაგალითად გაიხსნა კოდაში სადაც ერთ-ერთი ჩვენი ცენტრი მუშაობს. აი ხლა არის ეთერში ვინც გვიყურებს. ჩვენი საუბრის პარალელურად ინტერნეტი შეგიძლიათ თვალით ადევნოთ. აა მუშავეს სათემო ბახი. თვითონ პენსიონერებმა შეისწავლეს მცირე ბიზნესის საფუძვლები და ძალიან კარგად რამდენიმე ბიზნესი ააწყოს კახეთში, ქვემო ქართლში, სამეგრელოში. თუჯინებს კერავენ და ბებიებისთვის და შვილიშვილებისთვის რამდენიმე ცენტრი გვაქვს ესეთი პროგრამა, რომელსაც ქვია ბებო ზღაპარი. ჩვენ შეუძინეთ მათ თოჯინების თეატრი, პატარა თოჯინების თეატრი, ისინი ერთად წერენ ზღაპრებს, ბებიები და შვილიშვილები და შემდეგ დგამენ ამ სპექტაკლებს. და ქვემო ქართლში მაგალითად ბებიის და ბავშვების თეატრმა გასტროლები ჩემოიარა საბავშვო ბაღები. წარმოიდგინეთ ამან როგორ გაუხალისა ხანდაზმულ ადამიანებს ცხოვრება, როგორ შეცვალა ეს ცხოვრება, მეტყვი, აქამდე ჩაკეტილები იყვნენ თავის ბინებში და აქტიურად ჩართულები არ იყვნენ. რაც ეხება დიპლომს, ჩვენ
ჩვენ გავცემთ, ანუ ჩვენი საგანმანათლებლო ცენტრები, სასწავლო განათლების ცენტრები გაცემენ, ეს არის სერტიფიკატი, რომელიც ადასტურებს, რომ ადამიანმა გაიარა კურსები, ეს არის ძირითადად მოკლევადიანი კურსები, მინიმუმ 3 თვე, მაქსიმუმ 5 თვე, ეს როდესაც სახელობო კურსებზეა საუბარი. სხვა შემთხვევაში იგნები ძვირიღი საუკაცოდ. ეს ყველაფერი არის, შედის ამ პროგრამში, თვითონ არაფრის შეძენა არის. კიდევ ერთი კომენტარი შეხება კომპიუტერთან დაკავშირებით ბძანა ქალბატონმა, რომ შეიძლება წიგნი ღირდეს. აი ზუსტად მათთვის, ვინც იწყებს კომპიუტერის შესწავლას, ჩვენ შევიმუშავეთ სპეციალური პროგრამა. ეს არის Word-ის და Excel-ის შესწავლის კურსი, რომელსაც უფასოდ ურიგებთ ჩვენს მსმენელებს და იმისათვის, რომ აღიდგინონ, გაიმეორონ სახში თვითონ, შეუძლია ჩართონ ეს პროგრამა, სადაც ამ 7 წყნარი ტონით, ძალიან ისეთ ტემპში უყვებიან და უხსნიან რა უნდა გააკეთონ. ამას ჩვენ ვარიგებთ იმისათვის, რომ მე თვითონ გააგრძელონ ან ვთქვათ, როდესაც დაჭირდებათ გაიხსნა. აი ეს სერტიფიკატებს გავცემთ ჩვენ, რა თქმა უნდა, მას არ აქვს ვთქვათ ოფიციალური სტატუსი, იმიტომ რომ ჩვენი ცენტრებიც არის არაფორმალური განათლების ინსტიტუციები, მაგრამ ვინაიდან ცენტრებს აქვს უკვე ძალიან კარგი და ძალიან პოზიტიური იმიჯი იმ რეგიონებში, სადაც ისინი მუშაობენ, ძალიან ბევრი დასაქმებლისთვის ეს აბსოლუტურად საკმარისია. დიპლომოსაც ძო აღარა ვარ. არა, ხო, დიპლომოსაც ძო. აღარ ვიქნებით. კონკრეტულად მოვიკითხოთ, ჩვენ შეგვიძლია ხო რამდენიმე ცენტრი ჩართვების დახმარებით ამჯერად? კი, მაგრამ მანამდე დაათვასმინდა ერთი შეკითხვა და უსვა ყველაზე აქტიური, აი ხა რაღაცა ემპირიულად ხო მიხვდით, ამ ბროლაურში კი გახსენეთ ბოლოს და ჩვენ ვიხუმრეთ ამაზე, მაგრამ ყველაზე აქტიური ადამიანები, რომლებსაც სიბერემდე უნდა სწავლა, რომ ამ რეგიონში ცხოვრობენ, აი ესე თუ შეგიძლიათ უცხოვრებას. ყველა რეგიონში აბსოლუტურად, აი ვერცერც ვერ გამოყოფთ. არა, კეთის უნდა და პასუხი უფრო გურულებზე და იქნებ უთხრათ. გურია საერთოდ არა. არა, რე. კი, ჩოხატაურში არის. აა, ჩოხატაურში დაბავშვა, ხო, ჩოხატაურში არის. როგორც ხედავ, თითქოს მთელი საქართველოს არის მოცული, გვაქვს სამეგრელოში ორი ცენტრი, გურიაში ერთი, აჭარაში ერთი, სამცხე-ჯავახეთში ორი, ქვემო ქართლში ორი. ნუ გურულებს მეტი არ ხჭირა. აა, რაჭაში ერთი და კახეთში გვაქვს ერთი. აბსოლუტურად ყველგან თანაბრად არიან ჩართულები და ყველგან ძალიან აქტიურები არიან. ნუ რა თქმა უნდა, ხა ეს აქტიურობა პიროვნულია და ინდივიდუალური, მაგრამ ისე ვერ გამოვყოფ ვერცერთ ნამდვილად, ყველა აბსოლუტურად თანაბრად არის აქტიურად ჩართული და ჩვენ აქ ერთ ხაზს, ერთ რამესაც უნდა გავუსვათ ხაზი, რომ ეს არ არის მარტო განათლება, ის მიზანი რა მიზნითაც ეს ხალხი აქ მოდის, ეს არის ასე ვთქვათ სოციალური რეინტეგრაცია საზოგადოებაში ხალხის, იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს ატომღაც ესე არის, ვთქვათ, დიასახლისები, რომლებიც რაღაც თავისი სამეზობლოს ან თავისი ოჯახის გარეთ არ გადიან, რომელსაც შეიძლება სხვა რაღაცა ინტერესი აქვს, ჩვენ ცენტრში მოსულ შემთხვევაში პოულობენ საერთო ინტერესის მქონე ადამიანებს, რომლებიც დაინტერესებულებიან რაღაცა, ვთქვათ, საერთო თემით. აი ამ ინტერესების გაცვლის, ახალი იდეების, ვთქვათ, გამითარების შესაძლებლობას აძლევს ეს ცენტრი. ეს არის, ასე ვთქვათ, გარდა ამისა, ეკონომიკური ინტეგრაციის შესაძლებლობა განსაკუთრებით დევნილი საზოგადოებისათვის და საუბარია ახალ დევნილებზე, რომლებიც 2008 წლის ომის შემდგომ იქცნენ დევნილებად, იმიტომ რომ მაგალითად შაუმიანის მარნეულის მუნიციპალიტეტში და კოდის თეთრისკალოს მუნიციპალიტეტში ჩვენი საგანმანათლებლო ცენტრები სწორედ კომპაქტური ჩასახლების ადგილებში გახსნილი, სადაც სწორედ ცხინვალის რეგიონიდან დევნილები ცხოვრობენ დღეს და ჩვენ სიტყვა ამაყი, როგორ თქვა, მაგრამ ამაყები ვართ, რომ რაღაცა ჩვენი წვლილი შევიტანეთ, რამდენიმე ადამიანის, თუ მთელი თემის არა, როგორც მინიმუმ რამდენიმე ადამიანის სიცოცხლის შეცვლაში. რა თქმა უნდა. კარგი, აი ამჯერად ჯვარის სათემო განათლების ცენტრის დირექტორი მაია ჯანტურია გვისმენს, უკვე კარგი ხანია ხაზზეა. ქაბუნ მაია, გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით, მე ვესალმებით თქვენს მენელებს. როგორი ამინდი გაქვთ მანდ? ამი დავიწყოთ. სივი დღეს. სივი, ხო ჩვენთან ნაცნაცისფერი ამინდა და შევეცადოთ, განათლებით გავაფერადოთ, რა ხდება თქვენ ცენტრში, რამდენი ადამიანი დადის და როგორ ისწრებენ და რამდენად აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით. არა, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ნაცრისფერი დღე გვაქვს, ზიან დღეში და ნაცრისფერ დღეში ჩვენი ცენტრი არის ერთ-ერთი ძალიან კაშკაშამ ზედასახლებაში ყველა დაგებით. ამიტომ მიუხედავად წმენდა, ჩვენ დღეს მაინც ვანათებ ჩვენი დაწესებული სამუშაო გრაფიკით და ბევრი კურსით, რომელიც დღეს სტარდება ცენტრში. რაც შეეხება ჩვენს ცენტრს, ჩვენი ცენტრი 2010 წლიდან ფუნქციონირებს, მუშაობს არაფორმალურ განათლებაზე და მოსახლეობას ვაწვდით შრომის ბაზარზე ორიენტირებულ
ინდივიდუალური და პროფესიული განათლების კურსებს. გარდა ამისა, ცენტრმა შეიძინა ძალიან სერიოზული ფუნქცია დასახლებაში. ის ახერხებს კონსულტაცია მოახდინოს იმ ენერგიისა, რომელიც ცენტრში არის და რომელიც მოდის ამ ადამიანებისგან. ის ხელს უწყობს როგორც ახალგაზრდებს, ასევე ზრდასრულებს, განსაკუთრებით ზრდასრულებს, როგორც განათლების მიღებაში, ასევე სოციალურ ინტეგრაციაში, საზოგადოებაში და ზოგადად მათი შესაძლებლობებში და პოტენციალის ზრდაზე ვართ ორიენტირებულები. ამ ეტაპისთვის ცენტრში რამდენიმე მიმდინარე პროექტი ხორციელდება და ყველა ეს პროექტი მოიცავს სასწავლო კურსებს, კონსულტაციებს, იურისტის, ფსიქოლოგის, მოიცავს გადამზადების კურსებს, როგორც კომპიუტერში, ინგლისურში, ასევე კულინარიის კურსი გვაქვს ძალიან ბევრი სახელობო კურსი, ისეთი როგორც არის ქალებისთვის ქაკობელინის კურსი გვაქვს, ბუღალტერიის კურსი, ოფის მენეჯერის კურსი, სასტუმროს მომსახურე პერსონალის კურსი და გვაქვს ასევე გიდის კურსი. პროექტი ხორციელდება როგორც ზრდასრულებისთვის, ასევე ახალგაზრდებისთვის და მოიცავს 3-4 სასწავლო კურსებს. გვაქვს საჯარო შეხვედრების და დისკუსიების მოწყობის შესაძლებლობები, გვაქვს თავისუფალი სიურთე, სასამონო გარემო, სადაც შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულ პირს მობრძანდეს და მიიღოს როგორც განათლება, ასევე დრო გაატაროს დაინტერესებულ სასამონო. დიდი მადლობა ჩართვისთვის. მადლობ დიდი მადლობა. Ну, აქტიურობა თავისთავად არის უკვე. თქვენ უკვე როგორც ვთქვით და ძალიან დიდი ძალისხმევით და ხარჯვა აღარ გიწევთ იმაზე, რომ აქტიური იყოს თლიანად ეს პროცესი თქვენთან. ჩვენ ძალიან დიდი ხნის გამოცდილება გვაქვს კონსტრუქციაში მუშაობის და ცენტრმა და გახსნის დღიდან თემში ძალიან ისეთი ადგილი გაიკავა, რომ მას აქვს ძალიან მაღალი დობა, მის მიმართ ძალიან ესეთი არიან მოსახლეობა, როგორც ადგილობრივი, ასევე დევნილი თემის წარმოადგენა დობით გამწვალული და ძალიან მოსწონთ ეს ყველაფერი და შესაბამისად ბენეფიციარების ჩართულობის პრობლემა არ აქვს, პირიქით ეფექტიურობა ყოველთვის მოლოდინებს აჭარბებს და უბრალოდ სტატისტიკისთვის მინდა გითხრათ, რომ 15,000-ზე მეტი ბენეფიციარის მოსახლეობა გვაქვს გაწეული 2010 წლიდან დღემდე. საკმაოდ ბევრია. დიდი მადლობა ჩართვისთვის, წარმატებული მსგისურვებ. უმეტესი მადლობა ჯვარის სათემ განათლების ცენტრის დირექტორს ვესაუბრებოდით, მაია ჯანტურიას. ქალბატონო მაია, დიდი მადლობა. ჩვენ ახლა ერთი მსმენელი გველოდება და შემდეგ ლელიანის ცენტრიც უნდა მოვიკითხოთ, ასე რომ მსმენელი დიდი ხანი გველოდინეთ, ბოდიის გიხდით, გამარჯობა, მოგესალმებით. ალო, გამარჯობა. მოგვიანებით შეგერთეთ, მაგრამ მივხვდი რომ რაღაც ძალიან საინტერესოა და სასარგებლოზე საუბრობთ. მე პენსიამდე სამწუხაროდ ბევრი აღარ დამჩა, მაგრამ სიამოვნებით ვისწავლი. ვისი სწავლა შეიძლება და საჩერებო თბილისში ვივიდე კონტაქტებს გეტყვით აუცილებლად, როგორ უნდა დაუკავშირდეთ? ვისი სწავლის სურვილი გაქვთ? ესე მაინტერესებს, მაინც და რაღაც ინტერაქტივში ვერ მოვასწარით. გაჭია რა იქნება? შემოთავაზება რა იქნება? შემოვნებით ვისწავლე იტალიურს. ძალიან მაგარი, ძალიან დიდი მადლობა. შეიძლება ერთი მსმენელი და მე ვუპასუხოთ, თუ შეიძლება, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გაიტიხეს საფრთხეობა. არა, არის, გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით, გამარჯობათ. გამარჯობა. ხართ შემოკარგებო. ძალიან მეპირულებში მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა მოუხადო აი ამ ცენტრის დაამარცხებას, კი არა, საერთოდ ვინც ეს ცენტრი დაარსა, იმიტომ რომ ეს არის აი ახლა გისვენდით და ეს მარტო სწავლება არ არის, აი ბატონმა დავითმა აღნიშნა. ეს სწავლება არ არის, აქ არის კომუნიკაცია, აქ არის ერთმანეთის გაცნობა, ერთმანეთში. კი, მართალია. აი ეს არის, აი სწორედ ხო ბატონმა დავითმა, რომ შეიძლება დიასახლის სულ ჩაკეტილია სახში და აი რაღაცა უნდა რომ გავიდეს, გაისახნას, გაახედოს თვალები. ნუ ყოველი მე დავაგონე ხა ფირები მიდიოდა. ფირი, სადაც ნარს თამაშობდნენ, ხო, იქ ერთობი, იქ რაღაცა, იქ შენი სტიმული გაქვს, სიცოცხლე, ისეთა სიცოცხლეს უხაღზები ვართ, აი. და თან აცხობდნენ რაღაცა გემრიელობას. და გემრი, აი მაგი უნდა მეთქვა, სადაც საყვარლები არის, გემრიელობა არის. ისეთა, ხო, მე მინდა ერთი შეკითხვა და თბილისში არის ეს ცენტრი, მე ძალიან გვია შემოგიერთდა, ეს ზოგადად კადრები შემდეგ შემოგიერთდი და მე აღარის ახინება და ბატონ დავით უსწრდი და სად არის ეს ცენტრი და აი ბრავო, ბრავო და ძალიან ძალიან კარგი საქმეა, ძალიან დიდი. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მიყვარხარც ყველა. დიდი მადლობა, მოდ ბერმა იკითხა კონტაქტი და აქვს თქვა და მე გადაცემის ბოლოს კიდე თქვა კონტაქტის საშუალება. არ დაგუბოთ თბილისით ხო გაქვთ ცენტრი? თეთი, ძალიან დიდი მადლობა მსმენელებს ასეთი პოზიტიური შეფასებისთვის. რაც შეიძლება თბილისს, თქვენ როგორც ბზანეთ, ჩვენ დავიწყეთ რეგიონებით, იმიტომ რომ რეგიონებში ეს საჭიროებები ბევრად უფრო ესე გამოხატულად არის. თუმცა როგორც აღმოჩნდა არ თბილისში? არც თბილისში, კი, სამწუხაროდ აი ეს
საჭირო აუცილებლად ამის გაკეთება თბილისშიც, უბრალოდ და წელს ჩვენ მოგმართათ თვითონ თბილისის მერიამ. აჰა. ასეთი წინადადებით რომ ერთად გავხსნათ ცენტრი, ну ისინი შემოვლენ რაღაცა ინვესტიციებით და ჩვენ შემოვალ ჩვენი ნოუ-ჰაუთი, როგორ უნდა გაკეთდეს ასეთი ცენტრი. ალბათ ცენტრის შემოყალიბებას დავიწყებ მომავალ წელს თბილისში. მოლაპარაკებები კვლავ გრძელდება, მაგრამ ჩვენი ესეთი მიზანი არის გავხსნათ ყველა რეგიონში საქართველოში ერთი ცენტრი მაინც. აი თითქოს მთლიანად დავფარეთ საქართველო, დაგვჭა სულ რამდენიმე რეგიონი, სადაც არ აგვაქვს ცენტრი და მამას პარალელურად გავაკეთებთ გავხსნით ცენტრებს რეგიონებში და ალბათ ცენტრს თბილისშიც დავარსებთ. რა შეიძლება იმას რომ ეს მარტო სწავლა არის დათოსაც ვეთანხმები აბსოლუტო ჩვენს ფენელსაც, ჩვენ ვთვლით რომ ცენტრები ამაღლებენ ცხოვრების ხარისხს, აუმჯობესებენ მას და მუშაობენ ეგრეთ წოდებული ბედნიერების ინდექსის ამაღლებაზე. რაღაც წლების მანძილზე ეს იყო უფრო ესეთი ლამაზი სიტყვები, ეხლა გაეროსაც კი აქვს მიღებული ეს ინდექსი, როგორც რაღაცა რისი გაზომვა შეიძლება. და ამიტომ კი დასაქმებული ადამიანები ყავს 8-დან 11%-ამდე საქმდებიან ჩვენი კურსების დამთავრების მიხედვით, მაგრამ ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ უფრო მეტი იმილიანი სახეებია. კი, აი აუცილებლად ეს ხომ ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, აი რაღაცა მომატებული აგრესიის ფონზე რაც ხდება ქვეყანაში, ესეთი მომღიმარე სახეების დანახვა უფრო ფერადად ჩაცმული ადამიანებს, რომელიც იღიმიან და უჩდებათ ცხოვრების ხალისხი, ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ჩვენი ცენტრი აკეთებს. ხო და შეძახიან კიბერგამაყუჩებლებსო თუ რაღაც ხოლმე თეთრი ცხოვრების. ჩვენ მთელი ცხოვრების ოცნება არის რომ გავაკეთო ციგნი. ერთხელ ნახე ერთ-ერთ კინოში ძალიან ბავშვობაში მის მარპოლი დადიოდა ციგნის კითხვის წრეზე, სადაც უკითხავდნენ ციგნს. აი თუ გეკნებათ ესეთი აქტივობა, ვიმუშავებ თქვენთან სიამოვნებით. ჩემი დროის მიუხედავად გამოვყოფ მთელ რამდენი დროც იქნება აუცილებლად ვიმუშავებ და წამოვკითხავ წიგნებს. აი ესეთი წრე გვაქვს მაგალითად კოდაში, ლიტერატურული წრე, სადაც ადამიანები მოდიან მთელი სიცოცხლის მანძილზე უნდათ ან გამოქვეყნება, ან ვინმესთვის გაეზიარებინათ. ამის შესაძლებლობას აძლევს ცენტრი. და შარშან ჩვენ გამოვაქვეყნეთ ჩვენი მოხუცი ბენეფიციარების კრებული მათი ნაწარმოებები. აი სიამოვნებით გავაკეთებთ რედაქტორს. როგორი ბედნიერები. ასე ჩემი იმედი ქონდა თბილისში ოცნებაში. სიმენელი გველოდება. გამარჯობა მოგეს დავრეკოთ ლელიანში, მოგესალმებით. აა, ჯერ მოდი ვესალმოთ მეგონი, კი, ლელიანის ზრდასრულთა განათლების ცენტრის დირექტორი ქაბოტო ნანა ნერსესაშვილი. მე ქაბოტო ნანა მახსოვს ჩვენთან ეთერში, თუ ვწდები. ქაბოტო ნანა, გამარჯობა, მოგესალმებით. ალო, მოგესალმე. მე მახსოვ ხართ, რომ ეთერში იყავით ჩვენთან, ხო? კი, კი. აჰა, ესე იგი, სწორად მახსოვს. კი, კი, კი. ახლაც ასე გესაუბრებით პირდაპირ ეთერიდან, ოღონდ ტელეფონით ჩვენ აქ ვართ თქვენ მანდ. ქაბოტო მაია ჭანტურიას ვესაუბრეთ, ჯვარის ათემო განათლების ცენტრის დირექტორს, ცოტა ხნის წინ და ძალიან შთამბეჭდავი იყო, თუნდაც ის ბოლოს ციფრები, რიცხვები დაასახელა, რაც აქტივობას ასახავდა, ასე ვთქვათ, აქტიურ პროცესს და აქედან გამომდინარე თქვენთანაც გვაინტერესებს ზოგადად, როგორ მიდის პროცესი, რამდენად აქტიურია რელიანში გულისხმობთ ამ შემთხვევაში. მე მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ლელიანის ზრდასრულთა განათლების ცენტრიდან გუსმენ თქვენს ეთერს და ნამდვილად მაიამ სიმართლე თქვა, ჩვენც ვმუშაობთ 2013 წლიდან ლელიანის თემში და არანაკლები აქტიობა არის ჩვენს თემშიც. ჩვენ ზუსტად ასე გვაქვს პროფესიული განათლების კურსები და პიროვნული განათლების კურსები, რადგან დღევანდელ შრომით ბაზაზე მნიშვნელოვანია ადამიანები მუდმივად იყვნენ სწავლის პროცესში ჩართული და ამას სიცოცხლის ბოლომდე აღიარებდნენ, თუ რა თქმა უნდა მზაობა იქნება ამისთვის. ცენტრები ადამიანებს აძლევენ შესაძლებლობას არაფორმალური განათლების მხრივ, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც არიან დასაქმებულები, მათვისაც კი გვაქვს სპეციალურად სემინარები, ტრენინგები, კურსები, მოკლევადიანი, რათა მათ შეძლონ თავიანთ პროფესიაში ცვლილებების შესახებ ინფორმირება. ამის გარდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არის სივრცე, სადაც ადამიანებს უხარიათ მოსვლა, არის თავშეყრის ადგილი, ერთმანეთს უცვლიან ინფორმაციას და გაცილებით მეტია ჩართულობა და ძალიან ბევრი თემი, და როდესაც ჩვენთან მოდიან სტუმრად სხვა
სხვა აქტივობებში მონაწილეობისთვის. ყველას აქვს სურვილი, რომ მათემშიც იყოს ასეთი საზოგადოებრივი სივრცე, ზრდასრულთა განათლების ცენტრი, რათა მათაც ჰქონდეთ შესაძლებლობა მუდმივად განვითარების და იმ ხალისიანი განწყობის, რაც ჩვენ ცენტრებში სუფევს. ამ ხნის განმავლობაში 12-13 ადამიანს მოიხურეთ, შევთავაზეთ სხვადასხვა ტიპის საგანმანათლებლო კურსები და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ბენეფიციარები 4 წლიდან თითქმის 91 წლამდე არიან ადამიანები. ამ ეტაპზე გვაქვს პროექტი ევროკავშირის დაფინანსებით, და 50 ადამიანი არის სხვადასხვა პროფესიულ კურსზე, როგორიც არის მაგალითად ვასწავლეთ მეღოცრეობას. გვაქვს ტრაკერის თეთრის კურსი, ფაქტიურად 50 ადამიანი ეწრება ინგლისურის სწავშემსწავლელ კურსს, რომელსაც ვთქვათ მომავალში ისინი გამოიყენებენ საკუთარი ვთქვათ ბიზნესის განვითარებისთვის, იმისთვის, რომ მათ დაამყარონ კომუნიკაცია სხვადასხვა ვთქვათ იმ ტურისტებთან, რომელიც ჩვენ ზონაზე შემოდიან. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მცირე ბიზნესის განვითარების ხელშეწყობას განხორციელებთ. დახმარებით ადამიანებს, რომ გაატარონ და მოამზადონ პროექტები აწარმოონ საქართველოში შესატანად და თითქმის 5 გამარჯვებული აქ ადგილზე, რომლებმაც მცირე ბიზნესში დაიწყეს ჩვენი მხარდაჭერით, როდესაც მათ მოამზადებინათ ბიზნეს გეგმები. ამიტომ ხელწყობს არამარტო თქვა ცოდნის მიცემას, არამედ მიღებული ცოდნის გამოყენებას უკვე პრაქტიკაში და განვითარებას მათი ეკონომიკური მდგომარეობისას ოჯახებში. და რას თავია, როგორც ქალბატონოვანი მაღნიშნა, ზრდით ინდექსს, ბედნიერების ინდექსს. რა თქმა უნდა, ბედნიერების ინდექსი მათ განეთქვა, რომ ნახოთ კურსებზე ხანდახან როგორი ხალისია და როგორ უხარიათ ადამიანებს კომუნიკაცია და ერთად ყოფნა, რამდენი მონატრებული ადამიანი შეხვდა მრავალი წლის შემდგომ ჩვენ სივრცეებში. უბრალოდ ამის აღწერაც კი წარმოუდგენელია და რამდენი ბედნიერი დღე აქვს თვითონ მოგესალმებით. დიდი მადლობა ჩართვისთვის, ქალბატონო. ძალიან დიდი მადლობა, ბედნიერ დღეს გისურვებთ თქვენს და ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ. დიდი მადლობა. ძალიან მშურს თქვენ. ლელიანის ზრდასრულთა განათლების ცენტრის დირექტორს ვისაუბრებოდით, ქალბატონ ნანას ნერსესაშვილს, მსმენელი გვეოდება ხაზზე. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობთ, რომ გვისმენთ. ალო. გამარჯობა. დიახ, მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობათ. მომწონს თქვენი რაღაცა შემპარავი ხმა. ბატონო, დავიწყეთ მესალმები თქვენ სტუმარს. მე ძალიან მოკლედ თქვენ ჩემს საქმეს. იქნება ესე იგი კაკეთო ძანკეთილი საქმე და უსინათლოებს შეგვასწავლოთ კომპიუტერს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იდეაა. ეს უკეთილ შობილესი საქმე იქნება თქვენის მხრიდან. დიდი მადლობა, რომ დაგვიწყეთ. დიდი მადლობა. გამოზოგოთ ეს შეკითხვა, არა მხოლოდ თქვა იგივე უსანთლებისთვის, არამედ სპეციალური შესაძლებლობის მქონე საჭიროების მქონე უბრალოდ ადამიანებისთვის, თუ არის ოდნავ რაღაცა ფორმით მაინც ინტეგრაცია ამ პროექტის. დიახ. ჩვენ DVV International-ში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი გვაქვს, რომელსაც ვეძახით ინოვაციური ფონდი. ყოველწლიურად ვაფინანსებთ 4-დან 5 ადგილობრივ ორგანიზაციას, რომლებიც შემოგთავაზებენ ინოვაციურ მეთოდებს ზრდასრულთა განათლებაში. და ეს წელს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი იყო ზრდასრულთა განათლება უსინათლო ადამიანებისთვის. დაფინანსდა ეს პროექტი. ამ პროექტის ფარგლებში გამოვიდა წიგნი, თუ როგორ უნდა ჩავრთოთ ეს ადამიანები ზრდასრულთა განათლების პროცესებში და აქტივობებში და მომავალ წელს ვაპირებთ კიდევ უფრო გავაფართოვოთ, იმიტომ რომ მივხვდით, რომ ძალიან ბევრი და ძალიან დიდი საჭიროებები არის ამ მიმართულებით და მომავალ წელს ჩვენ ვაპირებთ გავაკეთოთ სასწავლო ტური მათთვის გერმანიაში, ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან ცენტრში, ცნობილ ცენტრში, რომელიც მუშაობს ადამიანებს, ესეთ ადამიანებზე, უსინათლო ადამიანებზე და გავაგზავნით აქედან საქართველოდან მათ ვინც ადამიანებს ვინც გადამზადდება გერმანიაში, დაბრუნდება აქ უკვე ახალი ცოდნით და შემდეგ დავაფინანსებთ მათ მიერ შემოთავაზებულ პროექტებს ზუსტად აი ამ სეგმენტისთვის. საერთოდ ვცდილობთ, რომ ჩართოთ
რაც შეიძლება მეტი სხვადასხვა საჭიროების მქონე ადამიანები მუშაობთ ამაზე. ეს არის ერთ-ერთი გამოწვევა ჩვენთვის, იმიტომ რომ ვეცდებით რომ ადაპტირება მოახდინო ჩვენი სივრცეების ამ ადამიანებისთვისაც. ისიც რაც აქამდე გაკეთდა უკვე ძალიან ბევრია და უკვე ძალიან კარგად შეავსო ის დანაკლისი მსასულთ ადამიანების განათლებაში, რომელიც არსებობდა ჩვენს ქვეყანაში. და ბოლოს კიდე რომ წავიდეთ, მე მინდა თქვა გიკითხოთ, აი თბილისში გეგმება როგორც გავეკეთ და როგორც აღმოჩნდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ დედაქალაქია და ქვეყნის ცენტრია და გულია, მაინც არის საჭიროება იმისი, რომ ადამიანებს ქონდეთ ესეთი განათლება და მაინც არის აღმოჩნდა, რომ ბედნიერების საჭიროება მართლა კომუნიკაციის საშუალება. აი სულ მშურდა ტელევიზორში რომ უყურებდი, რომ რაღაცა პენსიონერი ადამიანი მიდიოდა იქ, სადაც ეგულებოდნენ თავისი მეგობრები, რაღაცა ზოგან ბრიჯს თამაშობდა, ზოგან გოლფს თამაშობდა, თუ უბრალოდ ნარტს თამაშობდა, მაგას აღარ აქვს მნიშვნელობა, ხო? და მე მინდა გკითხოთ, რომ კიდევ რას გეგმავთ ამის ფარგლებში, უბრალოდ ძალიან დამაინტერესა. ეს არ არის ტრადიციული ჟურნალისტური შეკითხვა, უბრალოდ დამაინტერესა რა შეიძლება. ყველა თავის განვითარება აქვს და რაღაცა მოხდა. იქიდან გამომდინარე, რომ თბილისი ძალიან დიდი ქალაქია და ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს თბილისში. მე რომ მკითხოთ, თბილისში გაცილებით უფრო მეტი საჭიროება არის ვიდრე ერთი ცენტრი. კი, და ერთ უბანსაც ერთი ცენტრი არ ეყოფა. ეს არის ჩემი აზრი, ქალბატონ ლალის აზრი და ჩვენ რომ ასე ვთქვათ, შესაძლებლობა, საკმარისი შესაძლებლობა რო გქონდეს, თბილისს აბსოლუტურად მთლიანად ავითვისებდით, იმიტომ რომ არის ზოგჯერ ძალიან დიდი კორპუსები, უზარმაზარი ვთქვათ, 9-სართულიანი, 10-სართულიანი კორპუსები, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს და ხშირ შემთხვევაში საკმაოდ რთული არის ვთქვათ მათთვის აი ამ თავის სივრცის გარეთ გასვლა და აი ამ ამისთანად დასახლებებში, ვთქვათ აი ამ კორპუსებში შორის რო ჩაგვადგმევინა თვითონ ესეთი ცენტრი, იქნება ძალიან კარგი ყველასთვის, ჩვენთვისაც და იმ საზოგადოებისთვისაც, რომელსაც ეს ცენტრები მომსახურებიან. ამიტომ აქ ერთ ცენტრზე, ეს ცენტრი, რომელიც სავარაუდოდ იმედია იქნება მომავალ წელს, ეს ერთი ცენტრი რა თქმა უნდა საკმარისი არ არის. და იქ უნდა დასაწყისი მხოლოდ. კი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან და მნიშვნელოვანი არის, ერთ ამას დავამატე, მნიშვნელოვანი არის ჩვენ რატო დაიწყეთ თან გარდა ყველაფრისა, რატო დაიწყეთ რეგიონებში მუშაობა, იმიტომ რომ ადრე იყო მცდელობა თქვა საქართველოს განათლების სამინისტროს მეშვეობით ცენტრალიზებულად გეწარმოებინა ეს კლუბირების რაღაცა აქტივობებს ეწეობით, მაგრამ მე მეხვდეთ, რომ ჯობია ადგილზე პატარა მცირე დასახლებებში მუნიციპალიტეტმა უშუალოდ ნახოს რა შედეგები მოაქვს. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იქიდან გამომდინარე, რომ მუნიციპალიტეტები ხედავენ იმ შედეგებს, რასაც ეს ცენტრები აჩვენებენ, მუნიციპალიტეტები ხშირ შემთხვევაში პროგრამულ დაფინანსებებს უყოფენ ჩვენს ცენტრებს და ეხმარებიან, რომ სხვადასხვა აქტივობების შესთავაზონ მუნიციპალიტეტში მცხოვრებ, ამ კონკრეტულ თემებში მცხოვრებ ადამიანებს. ამიტომაც აქაც იგივე ხება თქვა თბილისი, იგივე თქვა იმავე თქმა შეიძლება თბილისზე, თუ თქვა ჩვენ დავიწყებთ ადგილზე რაღაცა პატარა თემებში რაღაცა საქმიანობას, ის კიდევ უფრო უკეთ წარმოაჩენს იმ შედეგებს, რომლის მიღწევაც ამითი შეიძლება და გრძელვადიან პერსპექტივაში მე მგონი რომ სახელმწიფომ უნდა აიღოს საკუთარ და ერთი რამეც უნდა გავითვალისწინოთ, რომ საქართველო მიეკუთვნება იმ ქვეყნების რიცხვს, რომლებიც იმ 59 ქვეყანას შორის შედის, რომელიც 2050 წლამდე რომლის მოსახლეობაც მცირდება და რომლის ასე ვთქვათ ასაკი დაბერდა იბერდება და სამწუხაროდ შედის კიდე იმ 51 შორის, რომელიც ინარჩუნებს ამ ტენდენციას 2100 წლამდე. ანუ ჩვენ უნდა შევხედოთ რეალობას, რომ გვყავს სასკოლო ასაკის ხალხი, ყავს საუნივერსიტეტო ასაკის ხალხი, მაგრამ ყავს ძალიან დიდი მზარდი ნაკადი იმ ადამიანებისა, რომელსაც ზრდასრულ ადამიანებს ეძახით და ამ ადამიანებს ჭირდებათ მიხედვა. იცვლება ტექნოლოგიები, იცვლება გამოწვევები და ეს ადამიანები შეიძლება დარჩნენ აბსოლუტურად ყოველგვარი ამ ცნობების გარეთ. და ამიტომაც ესეთი რაღაცების გაკეთება არის აუცილებელი. წინ გადადგმული ნაბიჯი და შორს მჭრეტელი იქნება სახელმწიფოს მხრიდან, თუ იქნება და ახალ ფარდაჭერა. ამას საკუთარ თავზე გარკვეულ წელად დაიღებს, ან შეუწყობს ხელს მსგავსი ტიპის ცენტრების დაფუძნებას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მე ვფიქრობ, რომ თავი არის, რომ ნებისმიერი პროექტი ამ ქვეყანაზე ყველა ქვეყნის დაწყებული არაფორმალური განათლებით იქნება თუ დამთავრებული, თუნდაც ქიმიის მეცნიერებათა განათლებას შეტანილი ფინანსებით, უნდა ემსახურებოდეს მხოლოდ ერთ მიზანს საბოლოო ჯამში, რომ ამაღლდეს ბედნიერების ინდექსი ადამიანებში.
რატო სტრაფად წაიკითხეს სტუმრები? დიდი მადლობა ჩვენი სტუმრები, ქაოდენ ვალი სანთელაძეს ახალხო უნივერსიტეტთან გერმანული ასოციაციის საერთაშორისო თანამშრომლობის ინსტიტუტის საქართველოს ოფისის დირექტორი და დავით ჯიქიას ახალხო უნივერსიტეტთან გერმანული ასოციაციის საერთაშორისო თანამშრომლობის ინსტიტუტის საქართველოს ოფისის პროექტების კოორდინატორი. ჩვენი სტუმრები მზეხა მახარძეს განსაკუთრებული მადლობა ახალი გადასარევი პროექტები თქვენამდე მოიტანოთ დროებით გემშვიდობებით ხვალამდე ბედნიერ დღეს გისურვებთ იმის მიუხედავად ბედნიერება არის შესაძლებელი დროებით მადლობა რასურთ ქალებს